ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს. სულხან მახატაძე ამჯერად ჭიათურის სხვადასხვა ქუჩის მაცხოვრებლებს შეხვდა. პირველი შეხვედრა წმინდა გიორგის, გაგარინისა და ფრანგიშვილის ქუჩის მაცხოვრებლებთან სანატორიუმის მიმდებარე ტერიტორიაზე შედგა. გამგებელი ადგილობრივებს იმ პროექტებზე ესაუბრა, რითი განხორციელებაც მიმდინარე წელს მუნიციპალიტეტში იგეგმება. ადგილობრივებმა კი იმ პრიორიტეტულ საკითხებზე ისაუბრეს, რომლებიც მათ ქუჩაზე დაუყოვნებლივ გადაწყვეტას საჭიროებს. მიიღებს ინფორმაციას მოსახლეობისგან, თუ რა გასაჭირია თითოეულ ქუჩაზე და გააცნობს იმ მიმდინარე პროექტებს, რომელიც ხორციელდება თითოეულ უბანზე. გაგარინის ქუჩის მაცხოვრებლებს შეხვდა ქალაქის გამგებელი ბატონის სულხანი, რომელიც გვესაუბრა ქალაქის და ჩვენი მხარის, ჩვენი ქუჩის, ქუჩების, საგმიმდებარე ქუჩების საჭირბოროტო საკითხებზე. კერძოდ, უახლოეს პერიოდში დაიწყება გზის დაგება. და ნუ ყველა მაცხოვრებელი ამ სიახლეს შეხვდით ძალიან დიდი სიხარულით. იმედი არის, რომ ეს რასაც შეგპირდა, რაზედაც გვესაუბრა, იქნება ნამდვილად გაკეთებული და ნამდვილად შესრულებული. შეხვედრა შედგა რუსთაველის ქუჩაზეც. აქ ადგილობრივებმა საავტომობილო გზის გაკეთების აუცილებლობასა და წყალმომარაგების მილების გამომართაობაზე ისაუბრეს. ამ საკითხების მოსაგვარებლად რუსთაველის ქუჩის მაცხოვრებლებმა მუნიციპალიტეტის გამგებელს დახმარება თხოვეს. გვაქვს გზის პრობლემა. არის სანიაღვრე მილები დაზიანებული, გამოდის წყალი, სახლებშიდან შემოგვივარდა, გარაჟ ძირი გამოუთხარა. მანქანის გზა საერთოდ ვერ მოდის, რამე ექიმი და რამე რო დაგჭირდეს, ჩვენთან მოსასვლელი არ არის, ვერ მოვდივართ. წლების განმავლობაში გვპირდებიან, მაგრამ ჯერაც არ არის, დღესაც არ არის და თუ ვაშკაცებთ და დღეიდან დაიწყებთ და გააკეთებთ კი ბატონო, დიდი მადლობელი ვიქნებით. როგორც წმინდა გიორგის, ისევე რუსთაველის ქუჩის მიმართულებით წელს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება იგეგმება. მუნიციპალიტეტი ორივე ქუჩაზე ასფალტირებული გზის გაკეთებას გეგმავს. აღნიშნა მოსახლეობასთან შეხვედრისას სულხან მახათაძემ. ჩვენი შეხვედრის მიზანი, რა თქმა უნდა, ემსახურება პირველ რიგში, რომ მოვისმინოთ მათგან ის პრობლემატური საკითხები, რაც მათაც უხევთ, ამავდროულად ვაცნობთ იმ პროექტებს, რომელიც დაიწყება ძალიან მალე და ამ მიმართულების წავალთ. მინდა ვთქვა, რომ ეს არის მართლაც სერიოზული პროექტები. რა თქმა უნდა, ამ ქუჩებს, სადაც მოვიარეთ ახლა, ამ მიმართულებით ვიწყებთ ასფალტირებული გზის მშენებლობას ვიწყებთ და პროექტები უკვე ნაწილობრივ გაკეთებულია და შესაბამისად ინფრასტრუქტურის სამინისტროში გადაგზავნილია. ანალოგიური ხასიათის შეხვედრების გამართვას მუნიციპალიტეტის გამგებელი ჭიათურის სხვა უბნებშიც გეგმავს. სოფლის მეურნეობის მცირემიწიან ფერმერთა 2014 წლის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში საგაზაფხულო სამუშაოები დაიწყო საჩხერეში. სოფლის მეურნეობის საჩხერის საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის ხელმძღვანელის ინფორმაციით, მიწის დამუშავება ამჟამად მუნიციპალიტეტის 6 სოფელში მიმდინარეობს. სულ მოხნული არის რაიონში დღესდღეობით 539 ჰექტარი მცირემიწიან ფერმერთა პროგრამის ფარგლებში. ამას ემატება კერძო ტრაქტორები, რომლებიც მუშაობენ სოფლებში, 221 ჰექტარი სხვადასხვა სოფლებში არის ეს აღრიცხული. შალვა ნასარიძის განცხადებით უკვე დამუშავებულია 539 ჰექტარი მიწის ფართობი. ხვნათესვის სამუშაოებს შპს მექანიზატორი ასრულებს. საგაზაფხულო სამუშაოებში ჩართულია ასევე შპს ამხანაგობა, რომელიც მიწას დღეისთვის სოფელ არგვეთში ამუშავებს. დღესდღეობით მუშაობს ორი მექანიზირებული კომპანია, ეს არის შპს მექანიზატორი და შპს ამხანაგობა. შპს მექანიზატორს გააჩნია 17-20 ერთეული ტექნიკა, საქედან 17 ერთეული მზადყოფნაზეა და მუშაობს თემების მიხედვით. 4 ერთეული ამჟამად მუშაობს კორბოუში, 3 ერთეული ჯალაურთაში, 3 ერთეული ჭოვილაში, 3 ერთეული ქორეთში, 3 ერთეული ჩიხაში, 1 ერთეული კიდევ სოფელ სარეკში. დღეისათვის ასევე სოფელ არგვეთის თემში მუშაობს შპს ამხანაგობა, რომელიც ხელმძღვანელია ბურმან კაბანაძე. სოფლის მეურნეობის საჩხერის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, მუნიციპალიტეტში სულ 10,314 ვაუჩერია შემოსული. აქედან ფერმერებზე გაიცა 8,778 სასოფლო-სამეურნეო ბარათი. შალვა ნასარიძე აცხადებს, რომ 221 ჰექტარი მიწის ფართობი ფერმერებმა საკუთარი სახსრებით დაამუშავეს. მისი ინფორმაციით ხშირია სასოფლო-სამეურნეო ვაუჩერების უკან დაბრუნების შემთხვევები.
ზოგს გააჩნია მაგალითად გექტრიანი ფართობის ბარათი და სინამდვილეში ხნავს 5000 ურჩევნია რომ 5000-ის ფული გადაიხადოს და 5000-ზე გამოიყენოს ხამქიმიკატების თუ სასუქების შესაძენად. მე ავიღე ისა იმის სამომხმარებლო ისა. აი ეს რა უნდა ავიღოთ რა ქვია სასუქი და ასეთი ისა და მეორე არ ამიღია ჯერ. არა ვარ ეხა გარკვეული სოფლის პირობებში, მაგრამ არა ჩვეულებრივად. ჩარშან თუ ისარგებლეთ ამავე ჩარში? კი, ვისარგებლეთ განაცვლა. წელსაც ვსარგებლობ. თანი მიწა დამუშავდა? ჩემი დამუშავდა. ერთია უღონ დასამუშავებელი კიდე და საჩხერის საინფორმაციო ცენტრში აცხადებენ, რომ უნათესვის პროცესი აქ აპრილის შუა რიცხვებისთვის უნდა დასრულდეს. ეკონომიკური ინტეგრაცია ევროკავშირთან პერსპექტივები და შესაძლებლობები ამ სახელწოდების საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა თბილისში. ღონისძიება ექსპო ჯორჯიაში საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გახსნა. შეხვედრას მთავრობის თითქმის სრული შემადგენლობა ესწრებოდა, ასევე მოწვეული იყვნენ ევროპის ქვეყნების სხვადასხვა სახელმწიფო უწყების, საელჩოების, საერთაშორისო ორგანიზაციებისა და კომპანიების წარმომადგენლები. კონფერენციის მიზანი სტუმრებისთვის საქართველოს ეკონომიკური პოლიტიკის, საინვესტიციო შესაძლებლობებისა და ბიზნეს გარემოს შესახებ ამომწურავი ინფორმაციის მიწოდებაა. საქართველოში ჩამოსული არის 300-ზე მეტი სტუმარი, რომელიც ამ ორი დღის განმავლობაში ოფიციალურ თუ ბიზნეს კონტაქტების დონეზე გაცვლის გამოცდილებას იმ ქვეყნების, რომელმაც ცოტა ხნის წინ ასოცირების შეთანხმების მეშვეობით შეძლო გამხდარიყო ევროკავშირის წევრი და რა კეთილდღეობები მიიღო ამ ხნის განმავლობაში და რა ვალდებულებები იყო შესასრულებელი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართულ ბიზნესსა და ევროპულ ბიზნეს შორის აქტიური კონტაქტის და კომუნიკაციის კიდევ ერთი კარგი შესაძლებლობაა. ჩვენ კიდევ ერთხელ მიდასტურებენ ჩვენი ევროპელი პარტნიორები დიდ მხარდაჭერას ევროპული ინტეგრაციის გზაზე. წარმოდგენილი იქნება პრეზენტაციები საქართველოს ეკონომიკური განვითარების პერსპექტივების შესახებ. ეს არის, რა თქმა უნდა, უდიდესი შესაძლებლობები საქართველოს ეკონომიკისთვის, ვინაიდან ხსნის გზას ნებისმიერი ინვესტორისთვის, რომ აწარმოოს საქართველოში პროდუქცია, ასევე სერვისები და თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში მიაწოდოს ევროპულ ბაზარს. ეს უნდა ავირჩიოთ, ან ევროპული სტანდარტები, ან ჩამორჩენილი ეკონომიკა. მე მგონი არჩევანი არ გვაქვს და ევროპული სტანდარტები, ევროპასთან დაახლოება, ევროპასთან ინტეგრაცია, მათ შორის ეკონომიკური, ფინანსური არის ჩვენ ქვეყანაში ინვესტიციების, წახალისების ყველაზე კარგი, ცივილიზებული და ყველაზე ეფექტიანი გზა. ღია დავაფიქსირეთ ევროპული პერსპექტივის შესახებ, იმიტომ რომ საქართველოს არ არის მხოლოდ ფოკუსირებული, აქცენტირებული ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების გაფორმებაზე, არამედ ჩვენ გსურს, რომ ევროკავშირიდან ჩვენ კონდეს ღია და გაცხადებულად მივიღოთ პირობა, რომ საქართველოს ექნება ევროკავშირთან პერსპექტივა და ანუ ევროკავშირის წევრობას გულისხმობს. ფინანსთა სამინისტროსთან ინტერესთა კონფლიქტის გამორიცხვის მიზნით ფინანსური მონიტორინგის სამსახური ეროვნული ბანკიდან უწყების დაქვემდებარებაში არ გადავა, განაცხადა ნოდარ ხადურმა ექსპო ჯორჯიაში საერთაშორისო კონფერენციის ეკონომიკური ინტეგრაცია ევროკავშირთან პერსპექტივები და შესაძლებლობების მიმდინარეობისას. მისი განმარტებით ფინანსური მონიტორინგის სამსახურის დამოუკიდებლობა ძალიან მნიშვნელოვანია იმის შესახებ, თუ ფინანსური მონიტორინგის სამსახური რომელ უწყებას უნდა დაქვემდებარებოდა, რამდენიმე ალტერნატივა არსებობდა. იყო რამდენიმე ალტერნატივა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სამსახურის დამოუკიდებლობა და ის სამსახური იქნება დამოუკიდებელი. დღესაც ეს სამსახური რეალურად ანგარიშვალდებულია საქართველოს პრემიერ-მინისტრის წინაშე. უზრუნველყოფილი იქნება მისი დამოუკიდებლობის უფრო მაღალი ხარისხი. უამრავი მაგალითი არსებობს იმისა, რომ ეს სამსახური სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა უწყების ქვეშ არის, მაგრამ საქართველოს მთავრობამ და კანონპროექტის ავტორებთან ერთად კონსულტაციით მიიღო გადაწყვეტილება, რომ იმის გამო, რომ გამოირიცხოს ინტერესთა კონფლიქტი ფინანსთა სამინისტროში, ჯობია ეს სამსახური იყოს საქართველოს მთავრობის დაქვემდებარება.
ათონელზე რეზიდენცია შენდება, ამის შესახებ ჟურნალისტებს დავით ნარმანიამ განუცხადა. მისი თქმით, ამ დროისთვის უცნობია თუ რისთვის იქნება განკუთვნილი ათონელის ქუჩაზე მშენებარე რეზიდენცია, მაშინ როდესაც პრეზიდენტმა ავლაბრის სასახლეში მუშაობის გადაწყვეტილება უკვე მიიღო. შეგახსენებთ, რომ ათონელის ქუჩაზე პრეზიდენტის რეზიდენციის მშენებლობა მიმდინარეობს, თუმცა როგორც მცირე ხნის წინ გახდა ცნობილი, გიორგი მარგოლაშვილმა მიიღო გადაწყვეტილება მუშაობა ავლაბრის რეზიდენციაში განაგრძოს. ჩვენ მთავრობის განკარგულებით და შესაბამისი პროცედურებით დავალებული გვაქვს, რომ ეს რეზიდენცია გავაკეთოთ როგორც საპრეზიდენტო რეზიდენცია, ამიტომ ის უნდა პასუხობდეს იმ მინიმალურ მოთხოვნებს, რაც წაეყენება ადმინისტრაცია. აქედან გამომდინარე, ჯერჯერობით ჩვენ ამ მიმართულებით ვდივართ, სხვა რაიმე დავალება მთავრობის მხრიდან არ ქონდა. ჭიათურელმა რაგბისტებმა სეზონი თბილისში გამარჯვებით გახსნეს. 25 მარტს რაგბში საქართველოს პირველობა გაიმართა ჭიათურის ჭიათურა თბილისის ჯვაროსნებს დაუპირისპირდა. ჭიათურის ჭაბუკთა ალიგა თბილისიდან გამარჯვებული დაბრუნდა. ბიჭებმა ყველაფერი გააკეთეს, დადეს, ბოლომდე იბრძოლეს. ეს მწვრთნელების დიდი დამსახურება არის. ყველაზე მთავარი ის იყო, რომ სეზონის დაწყება გახსნა დაიწყო გამარჯვებით. და უკვე დიდი მონდომება არის მეორე თამაშისთვის, უფრო კარგად ემზადებიან და უფრო მონდომებულები არიან ბიჭები. თამაში დაძაბულად და საინტერესოდ მიმდინარეობდა. პირველ ტაიმში ჯვაროსნებმა ჭიათურას 2 ლელო დაუდეს და მასპინძლებმა პირველი ტაიმი 12-3 დაასრულეს. პირველი ტაიმი ძალიან დაძაბული ბრძოლა იყო. ჩვენ ძალიან ბევრი შეცდომები ჰქონდა პირველ ტაიმში და ისარგებლეს ამით და პირველი ტაიმი წავაგეთ სამწუხაროდ 12-3, მაგრამ შემდეგ მეორე ტაიმში იმათ უფრო მეტი შეცდომები ჰქონდა. ძალიან კარგი მოწინააღმდეგე იყო, როგორც ჩვენი დონის ისე ისინიც იყვნენ. ამიტომ ბიჭები დავიხარჯეთ, შევძელით ის, რომ მოგვეკო. მეორე ტაიმში ჭიათურელი რაგბისტები გააქტიურდნენ. პირველივე წუთებზე მასპინძლებს ნელო დაუდეს. პირველი ტაიმი დავთმე 12-3. მეორე ტაიმში განახორციელეთ შეცვლები ტრენერებმა და მეორე ტაიმი განსხვავებულად სხვა თამაში იყო და პირველივე წუთებზე ჩვენი უპირატესობა დაიწყო, დავდეთ ნელო, გავიტანეთ გარდასახვა და შემდეგ უკვე ტაიმის ბოლოსკენ ანგარიში შევამცირეთ. მართლაც დაფასდა ის ჩვენი შრომა ბიჭებისთვის, ტრენერებისთვის, რაც ამ მოსამზადებელ პერიოდში გავიარეთ. თამაშის დასრულებამდე 15 წუთი იყო დარჩენილი. გულშემატკივრების შეძახილები გუნდისთვის დიდ სტიმულად იქცა. ჭიათურელ რაგბისტთა მიერ განხორციელებული საჯარიმო დარტყმა გადამწყვეტი აღმოჩნდა. ჭიათურის ჭიათურამ თბილისის ჯვაროსნებს 18-17 ძლია. ეს პირველი თამაშის მოგება ძალიან დიდ ბევრ რამეს ნიშნავს და შემდეგ თამაშებზე ძალიან მონდომებულები ვიქნებით და უფრო მეტი თავდადებით ვიასპარაზებთ სხვა გუნდებთან. ასევე მაყურებელი ძალიან დაგვეხმარა იქ მოსული, ისინი რომ არ ყოფილიყვნენ, რომ არ გავემხრივებით, ალბათ ასეთი ძალიან კარგი თამაში არ იქნებოდა, როგორიც ახლა ჩატარდა. ახლა ჭიათურელი რაგბისტები ჭაბუკთა ალიგა მომავალი თამაშისთვის ემზადება. მომავალ კვირაში ჭიათურის ჭიათურა თბილისის არმიას უმასპინძლებს.